ნადიბაძე შალვა ივანეძე გორის რაიონიდან ვარ დედა. ქალბატონო, სახალხო დამცველი არ შესულა? აი ჩვენთან არავინ არ შემოსულა. განყუება მესამეში. ა კორპუსი არისო და მე-13 სატანში. ახშარე დედა ტელევიზია შემოუშვი არ წახვიდა სახლში. ზეწოლის ფაქტები ბოლო სამი დღის განმავლობაში არისო, რა თქვა? თქვა დედიკო, იმიტომ რომ ვერ გეტყვი შენ რაც აქ ხდება. ხელი არავისი არ დოუდია, შემოვიდეს ტელევიზია და იმასთან ვილაპარაკებ. არის სრული სიმშვიდე, არის გარკვეული დეзинფორმაციები გავრცელებული სოციალურ ქსელებში, არც ერთ დაწესებულებაში ინციდენტებს ადგილი არ ქონია, პატიმრები მშვიდ გარემოში იმყოფებიან. თუ სასულიერო პირები მობრძანდებიან, მათ ჩვენ დავუშვებთ დაწესებულებაში. ჩემი ამოცანა არის ეხლა, რომ ყველა პატიმარი იმხდიდეს სასჯელს უსაფრთხო გარემოში. დღეს კიდე გატარდება გარკვეული ღონისძიებები, რომ პირობებიც გაუმჯობესდეს რიგ დაწესებულებებში და სხვადასხვა შეზღუდვებს მივხედოთ, რომელიც ჩემი აზრით იყო აბსოლუტურად გაუმართლებელი და არაპროპორციული. დაგვაცადეთ მუშაობა, გთხოვთ. ასევე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, შეწყვიტეთ ამ ფირების ტრიალი ეთერით. ეს უკვე პოზიტიურს ნამდვილად არაფერს აღარ ემსახურება.